წვენ დაბრუნდა ეთერში. საქართველოს ეროვნული საკალათბურთო ჩემპიონატის პრობლემები სპორტის და ახალგაზრდულ საქმეთა მინისტრის ლევან ყიფიანის განცხადებით ეროვნულ ჩემპიონატში მოასპარეზე გუნდებს დაფინანსება ექნება. სეზონის ბოლოსთვის კი კალათბურთის განვითარების პროგრამა ამუშავდება. მოთამაშეებს კი მიაჩნიათ, რომ თავრობის მიერ გათვალისწინებული თანხით კონკურენტუნარიანი ჩემპიონატის ჩატარება შეუძლებელია. საქართველოს ჩემპიონატის პრობლემებზე ვახო გაფრინდაშვილი მოგვიყვება. ის ხუთი გუნდი, რომელიც არის თბილისში, ჩამოთვლილ გუნდებს არმია, შსს, დინამო, ოლიმპი და სოხუმი, მიცენ მილიონი ლარი თითო გუნდს. ეს არის მინიმუმი. მინიმუმი, რომ ჩემპიონატში იყოს რაღაცა დაძაბულობა, რაღაცა ინტერესი. სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა მინისტრთან შეხვედრის შემდეგ სუპერლიგაში მოასპარეზე კალათბურთელების დიდმა ნაცვლმა საერთო განცხადება გააკეთა, სადაც გუნდების საკმარისი დაფინანსება მოითხოვა. ეროვნულ ჩემპიონატში მოასპარეზე კალათბურთელების განცხადებით თავრობის მიერ გამოყოფილი თანხა სეზონის ჩასატარებლად საკმარისი არ არის. ჩვენ არ ვითხოვთ რაღაც სასწაულ რაღაცებს, უბრალოდ ის რაც იყო მინიმუმ ეგ მაინც რომ იყოს. ამხელა წარმატების შემდეგ ჩვენ უკანდალკან არ უნდა მივიდეოდეთ. ჩვენი ნაკრების განცხადების შემდეგ უბრალოდ სიტყვიერი რეაგირება მოყვა ამ ყველაფერს და საქმე, ასე ვთქვათ, ესეთი საქმე არავის არ გაუკეთებია და არ გადაწყვეტილა არაფერი. რაღაცები ვილაპარაკეთ, მაგრამ დიახ ვერ გავიგეთ, როდის დაიწყება ჩემპიონატი, როდის დაიწყება პირველში ვარჯიშები. ეს ლევან ყიფიანი კალათბურთის ფედერაციის წარმომადგენლებთან ერთად კლუბების ხელმძღვანელებსა და მოთამაშეებს შეხვდა. მინისტრის განცხადებით უწყებრივი გუნდები დაფინანსებას მიიღებენ, რის შემდეგაც სპორტის აღნიშნული სახეობის განვითარების პროექტი დაიწყება. ძალიან კარგია, რომ კალათბურთელების ნაწილმა სწორედ გაიგო ჩვენი არსი, ჩვენი პროექტის არსი. ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ უახლოეს ხალხში ეს გამოსწორდება და კლუბები შეუდგებიან ვარჯიშს და მომავალ წელს უკვე უნდა ჩადგეს ის პროექტი კლუბში, რომელსაც გეგმავთ ჩვენ კალათბურთის განვითარებისთვის. სახელმწიფო გათბობის გამოყოფა შეუძლია გათავისუფლება შეუძლია კალათბურთში, აი ამ კიდევ ერთხელ ყველაფერს ამას შეგვიძლია სწორი მენეჯმენტი და სწორი განვითარება. უკვე გადაწყდა, რომ ქართული კლუბები დაფინანსებას მიიღებენ, თუმცა გუნდების მთავარი მწვრთნელების თქმით დაპირებული თანხების პირობებში წარმატების ამბიციები მნიშვნელოვნად მცირდება. მივიღე დაპირება, რომ იანვრის თვემდე არმია იარსებს. ეხლა სხვა თემა არის უკვე რამდენი ამხელა იქნება ეს დაფინანსება, რამდენად საკმარისი იქნება, თუნდაც იმისთვის, რომ რაღაცა სერიოზული პრეტენზია ქონდეს გუნდს. მის კითხვა, თუ რა ხარისხის იქნება ჩემპიონატი, ეს თანხები საკმარისი იქნება თუ არ იქნება იმისთვის, რომ თქვა ძლიერი ჩემპიონატი იყოს. ფიქრობ, ესეც თქვა საკამათო თემა არის. სუპერლიგაში მოასპარეზე კალათბურთელების დიდ ნაწილს ერთი მოთხოვნა აქვს. უცნობია ჩემპიონატის სტარტის თარიღი და გუნდების შემადგენლობაც.